13 მაესტროსთან სიხბლიანი რიცხვი, ამიტომ ხელანდელ გადაცემაში 13 ნომინანტი ყავს ყველაზე სასურველის გუმარ, ყველაზე დასამახსოვრებელი ეთერი, ყველაზე სკანდალური დებატი. Კიდევ ერთხელ შევაფასოთ ის რაც ნახეთ. Არა, იყო თუ არა ამ ხალხური ამბავი. Არა, მე უნდა თქვა პოლიტიკურად არ კორექტულია თუ ის. იღებ ამ შენიშნას თუ არ იღებ. Я მადლობა მას ამ ეთერის შექმნის. არ მოგწონს მერები ეს ის. კარგი რომ გვეღიმება ასეთი ნერვიული ეთერების შემდეგ. და რაღაც უფრო მეტი მხიარულება ყოფილიყო, სიმღერა ყოფილიყო და რაღაც. კი ბატონო, ვინღერეს, მაგრამ ვისაუბროთ კიდევაც. ჩვენ საქმე აღარ გვეფება, რო არ ვისაუბროთ. My bonnie is over the ocean. My bonnie is over the sea. მოგეხსენება ხუმრობ და მე ხუმრობისთვის ვიშჯები. ერთი წელი მაესტროსთან ერთად.